ფინანსური კრიზისი და ყველა ის პრობლემა, რომელიც სოფლიო ეკონომიკაში შეიქმნა, ბუნებრივია ავტომატურად საქართველოსაც იმოქმედა. და სერიოზულად იმოქმედა აი ამ ხალხზე, სამარშრუტო ხაზების მძღოლებზე. გარდა იმისა, რომ ისინი უმუშევარი დარჩნენ, იმიტომ რომ იცით თქვენ მოგისალმებით სატრანსპორტო საშუალება საპროტესტო აქციები აქ შეიკრიბნენ დღეს მიკროავტობუსების სამარშრუტო მიკროავტობუსების მძღოლების ნაწილი მათ დღეს გაფიცვა მოაწყეს მოდი მოვისმინოთ მათი კომპენსირება და ისმება კითხვა ვინ უნდა აგოს ამ შემთხვევაში პასუხი ამ ადამიანებზე იყო შეხვედრა ახალ მეთანაც განიხილეს ეს საკითხები ტარიფების ზრდას როგორ ისმობ მე მესმის ხელისუფლების რომ ტარიფების ზრდა შეიძლება საზოგადოების იმ ფენაზე ან სოციალურ იმ ჯგუფზე რომელიც სარგებლობს ამ სატრანსპორტო საშუალებებით ეს იქნება სერიოზული ფინანსური დარტყმა მაგრამ მაშინ ვინ უნდა იფიქროს სოციალურ იმ ჯგუფზე რომელიც კარგახანია უკვე დარტყმული არის მე გულისხმობ ფინანსურად და კარგახანია უკვე არანაირი შემოსავალი არ გააჩნიათ მძღოლებს გულისხმობ ხო ანუ ჩვენ ერთი საზოგადოების ან სოციალური ჯგუფის ერთი ფენის ინტერესებს ვითვალისწინებთ მაგრამ ამ დროს არავის ცემს პასუხს ვინ უნდა აგოს აი ამ ადამიანებზე ვინც უზრუნველყოფს გადაადგილებას მე მესმის და მახსოვს როცა პირველი მსგავსი აქცია ჩავატარე სოციალურ ქსელში წავიდა პროპაგანდა რატო უნდა გაძვირდეს ისედაც ბევრს ვიხდით ეხლა მძღოლებს უნდათ რომ თვითნებურად გააძვირონ გაზარდონ მაგრამ მე მინდა მიმართო იმ გზავრებს და ხელისუფლებას ეს მძღოლები არ არიან ჩვენი საზოგადოების და მოსახლეობის ნაწილი მათ უკან არ დგას ოჯახები მათ არ აქვთ ვალები რა თქმა უნდა და უფრო მეტი პრობლემები აქვთ გარდავალებისგან ხო არ თხოვენ სესხი მომეცი ან საწვავი შეჩაბისხი მსგავსი რამ არ არის უბრალოდ შემუშავდეს ისეთი ტარიფი რომელიც ხელსაყრელი იქნება ორივე მხარისთვის მერია თავისი წილი პასუხისმგებლობა უნდა იყოს ამაზე იმიტომ რომ ეს ხალხიც ნაწილია იმ საზოგადოებისა და სოციალური ჯგუფებისა რომელზე პასუხისმგებლობაც მერიამ უნდა აიღოს და მე ვთვლი რომ ეს ხალხი არ უნდა გარიყოს და იფიქროს უნდა პირველ მარტს იყო სიტყვა მიცემული ხელისუფლების მხრიდან რომ თქვენ მიიღებთ საბოლოო პასუხს და მე გითხარით თქვენ რომ შემოწმება გაიარა ამ სამარშრუტო ხაზებმა მერის სამსახურები იჯდნენ მანქანებში და ამოწმებდნენ რამდენ კილომეტრს გადის რამდენი მგზავრი იმგზავრებს და აღმოჩნდა რომ ესე იგი მძღოლები აღმოჩნდნენ ზარავში ამიტომ ეს რო ასე არ მოხდეს და ყოველ ახალ დღეში თუ თვის დასაწყისში უпроსტორად ან ყოველთვის საპროტესტო აქციები რომ არ მივიღოთ ხელისუფლებამ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადაწყვიტოს ეს პრობლემა თუ ხელისუფლებას ეშინია სოციალური კატასტროფის რომელიც შეიძლება მოყვეს იმ ადამიანების მხრიდან ვინც გადაადგილდება და მათ ჯიბეს დააწვეს ის 10 კაპიკი თუ 20 თეთრი მაშინ ხელისუფლებამ მოახდინოს სუბსიდირება ან კიდე რაღაცა სხვა შეღავათები რომ ამ ხალხზე ვიღაცა მხოლოდ იფიქროს ეს არის გამაფრთხილებელი აქცია დღეს სპონტანური ჩვენ არავინ არ ვიცოდით გუშინს და დღეს დილით გავიგე 10:30-ზე დამიკავშირდნენ წარმომადგენლები და ეს არის ის რაც სპონტანურად მოხდა მაგრამ იცოდეთ რომ არ იქიდეს სხვა სამარშრუტო ხაზები რომლებიც უკვე გამოდიან კავშირზე და დღეს თუ ხელისუფლების მხრიდან ყურადღება არ იქნება ხვალ შეიძლება უფრო მეტი ადამიანი მოვიდეს აქ და მე ხელისუფლება არ თქვას რომ ვიღაცა აკეზებს ამ ხალხს ვიღაცა სპეციალურად ბუნტავს ან რაღაცა ერთადერთი რაც ბუნტავს ამ ხალხს ეს არის სოციალური უსამართლობა მათ მიმართ და ხელისუფლების უყურადღებობა მეტი არაფერი არ ბუნტავს და არავინ ჩემი არცხვისი ხათრისთვის ეს ხალხი არ მოსვლელი არ არიან მოვიდნენ იმიტომ რომ რაკდან არ იციან ამიტომ შენ ხელისუფალი ხარ ამ ხალხის მონა ასია კონსტიტუციით ხელისუფლება არის ხალხის მონა და არა ხალხი მონა ხელისუფლების და როგორც მონა ამ ხალხის ვალდებული ხარ იმოქმედო ისე როგორც კანონი ყარდახობს ამას და რეალურად გაითვალისწინო ამ ხალხის მდგომარეობა მე მაქვს უფლება გადავცე ხელისუფლებას ხმამაღლა რომ თუ დღეს შეხვედრა არ მოხდება და დიალოგი ხელისუფლებასთან პროტესტი ამით არ ჩერდება გრძელდება და
ადამიანი მოვა. თუ ყველაც არ მოხდება, ზეგ უფრო მეტი ადამიანი მოვა. და ამან რომ არ მიიღოს რაღაც მასშტაბური ხასიათი და მე არ იყოს გაუგებრობები, რომ რატომ მოხდა და რატომ დამთავრდა ეს. ამასი რატომ ამბობ ამასი წვიმაში, როცა უამრავი ადამიანი იდგა მთავრობის სახლთან, საკმარისი იყო 5 წუთი დიჟვაძის შეხვედრა არაფერი ის არ დამთავრდებოდა ისე როგორც დამთავრდა დაპირისპირება პოლიციასთან. პოლიცია კი არ უნდა მოუგზავნო ხალხს. შენ თავად ხალხის რჩეული და ვალდებული ხალხს შენ თავად ესაუბრო ამ ხალხს. თუ ხალხთან საუბარი არ გინდა, ესე იგი პრობლემას ვერ აგვარებ და ამიტომ გავურბიხავ ხალხს. ჩვენ გადავწყვიტეთ აი აქ ყველა მის გავართ, რომ ხოლმე ხელისუფლების საზოგადოებასთან და ესე იგი დათავარ დიალოგისთვის. ჩვენ გადმოვდგით ეს ნაბიჯი. რა ვიცი, გადმოვდიეთ ურთიერთობის ხელი, თუ არ იქნება შესაბამისი, მე ხალხი გადაწყვეტავს რა და როგორ იქნება. დაველოდებით კიდე და თუ არ შეხვდებიან, მაშინ ხალხი კიდე მოვა ეს ხალხი და უფრო მეტიც მოვა და ბოლოს და ბოლოს არ დაიღლება ეს ხალხი, იმიტომ რომ ამას იქით უკვე აფხავს დასაკარგი არაფერი არ აქვს. მადლობა. თქვენ ახლა მოისმინეთ თამაზ ბაკურიძის მიმართვა ის გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებებისათვის ხელმძღვანელი და გაფიცილებს ეხმარება აქციის ორგანიზებაში. დღეს ბათუმში გაიფიცნენ სამარშრუტო მიკროავტობუსების ნაწილის მძღოლები. ისინი დღეს აღარ მუშაობენ და გამოვიდნენ საპროტესტო აქციაზე. მათ აქვთ კონკრეტული მოთხოვნები. ისინი ითხოვენ ძირითადად რომ გაიზარდოს მგზავრობის ტარიფი და ისინი ყვებიან რომ რეალურად ამის შესახებ შეთანხმება იყო მერიას და ლაშა კომახიძე იყო ბათუმის მერი, რომ გადაიხედებოდა მგზავრობის ტარიფები. უფრო კონკრეტულად შეგვიძლია მოვისმინოთ თავად მძღოლებისგან თუ რაზე მიიღეს მათ დაპირება და რა არის მათი კონკრეტული მოთხოვნა. მოგესალმებით ბათუმელების ლაივში ვარ. თქვენც ხართ ამ აქციის მონაწილე. რა არის თქვენი კონკრეტული მოთხოვნა ის რომ ჩამოგვიყალიბოთ? ჩვენი მოთხოვნა ეს არის რომ არ აკმაყოფილებს ეს ხარჯები, ძალიან პრობლემებში ვარ და მინდა რომ რაღაცა მოვაქციო ყურადღება. რომელ ხაზზე მუშაობ? 39. ანუ ეს არის ხელვაჩაურის მმართველობის მოძრავი ხაზი, ხო? ანუ თქვენ გქონდათ შეხვედრა რომელიმე მერთან ან ჩიქოვანთან ან ლაშა კომახიძესთან და იყო ამაზე საუბარი რომ გადაიხედებოდა მგზავრობის ტარიფი? კი, ყველანაირად დავკვირდნენ იქნება გაზრდება და გეხმარებით, მაგრამ ყურადღება არავინ არ მოვაქცია. როდის მიიღეთ ეს დაპირება რომ გაიზრდებოდა? ეს 2 წელია უკვე არის ეს ამბავი რომ ვირდებიან და შედეგი არაფერი. ანუ საუბარი იყო იმაზე რომ გაიზრდებოდა ტარიფი თუ გადაიხედებოდა ეს ტარიფი? ხო, უნდა გაზრდილიყო ტარიფი. უნდა გაზრდილიყო. რამდენიც უნდა გაზრდილიყო? 20 თეთრის მეც კი არ ვიტყოდ რა. ან თქვენ მოითხოვთ რომ მგზავრობა ღირდეს 70 თეთრი? 70 თეთრი, ხო? და რამდენად ლოგიკურია ეს მოთხოვნა? ამას თქვენ როგორ ასაბუთებთ? იმიტომ რომ ეხლა ჩვენც როცა ლაივში ვართ, მოქალაქეები წერენ რომ რეალურად ეს ზვირად დააწუვა, მძიმედ დააწუვა მოქალაქეებს, ვისაც სოციალურად განსაკუთრებით უჭირთ და რეალურად მაშინ უნდა გამართულიყო პროტესტი, როცა საწვავის ფასი გაიზარდაო. რას ეთყვით ამ მოქალაქეებს? ხო, საწვავიც კი გაიზარდა, მაგრამ ახლა როგორც უყურებთ, ხალხი ელოდება ამ გაძვირებას კიდე. ხო, გაძვირდა თუ არა, არა, ჯერ არ გაძვირებულა. ხალხმა ესეო არა, ბევრი კმაყოფილიცა. ურჩევნია ეს ფეხზე დგომაც რო არა, ურჩევნია კომფორტულად იმგზავროს და ზარიც გადავიხადო, ურჩევნია ასეო, ბევრი ამასაც ამბობს. მაგრამ ახლა ხალხის აზრი ყველასი ერთი არაა. თქვენ დღეს გაიფიცეთ და აღარ მუშაობთ, ხო? ეს არის 4 სამარშრუტო ხაზი ბათუმში. ეს ხები გიერთდებიან, ანუ აბათაც არის გავცილონა. 6 სამარშრუტოა ახლა. არის კიდე შემოგვიერთება. 6 მიმართულებით მოძრავი მიკროავტობუსები, ხო? ეს ხებიც აპირებენ რომ შემოვიერთდეთ თქვენს აქციას და გაფიცვას რამდენ ხანს აპირებთ თქვენ? რავი, სანამ ყურადღებას არ მოგვეცემენ. ანუ ხვალაც არ იმუშავებთ? ბევრჯერ მასე დავკვირდნენ, გამოვედი დავიწყეთ მუშაობა, მე არავინ არ მოგვაქცია ყურადღება და აცი აღარ ვაპირებ, რა ვიქნებ. ან რა შემთხვევაში დაუბრუნდებით თქვენ სამუშაოს? თუ მოგვაქცევენ ყურადღებას ჩვენ დაგვაკმაყოფილებენ, მაგ შემთხვევაში. ან რა იგულისხმება ამ ყურადღების მოქცევაში? ეს ტარიფის მომატებას. ან თუ კი ტარიფი არ გაიზრდება, ისე თქვენ სამუშაო ადგილს არ დაუბრუნდებით. ხარჯებს ვერ ვასწორებ, აზრი არ აქვს შევასწორებ. თქვენი სახელი და გვარი? ზვიად საჯინაძე. მადლობა. ეს იყო ერთ-ერთი მძღოლი, რომელიც დღეს საპროტესტო აქციაზე დგას ბათუმის მერის ადმინისტრაციული შენობის წინ. მძღოლები, როგორც
უკვე გიხარით დღეს ბათუმში გაიფიცნენ, ეს არის სამარშრუტო მიკროავტობუსის ბრძოლების ნაწილი. ხასის მომატებას კონკრეტულად მოათ გაცრავად რომ გაგესაუბროთ თქვენ შეიძლება ერთით ბათუმელების ლაივში ვართ. ან თქვენი გაცვლა რო გითხრათ რატომ არ არის საკმარისი 50 თეთრი მგზავრობის რა ლოგიკით და არგუმენტით ითხოვთ რომ უნდა გაიზარდოს მგზავრობის ფასი? არგუმენტი ის არის რომ კალკულაცია გაკეთდა მერიის მხრიდან და არ აღმოჩნდა საკმარისი 50 თეთრი 14 კილომეტრიან მანძილზე სამუშაოდ რომ ხარჯები ანაზღაუროს და მძოლსაც შემოსავალი კონდეს რომ მოუაროს მანქანას და ოჯახსაც ამიტომ არ არის საკმარისი სასწავლი ეს კალკულაცია ვინ გააკეთა რომელმა სამსახურმა და რომის მერიის სპეციალური სამსახურის ჯგუფი იყო შექმნილი მან გააკეთა კალკულაცია რამოდენიმე დღე მგზავრობდა იმ მიკროავტობუსები და გააკეთეს კალკულაცია და დარწმუნდნენ რომ ძალიან იაფია ეს მგზავრობის საფასური არ შეესაბამება რეალობას. ხო, ანუ რა დადგინდა რა? ანუ თქვენ ძალიან ცოტა გრჩებათ, ზარალში ხართ, არ არის საკმარისი თუ როგორ არის? მანქანის მოვლა პატრონობა რომ ანგარიშო ზარალში ვარ. ეს არის რომ უბრალოდ ხალხს ვემსახურებით და ხაზებს ვინახავთ, ხო არაფერი. ეს არის. ჩვენი მოგება გაზვიდა ყველაფერი, ზეთი გაზვიდა, ბენზინი გაზვიდა. ეხლა მადლობა თქვენი სახელობა არის? დავით ხაბაძე. დავით ხაბაძე, კარგი, თქვენც რო გითხრათ. არა, ლაივში ვართ, უბრალოდ რო გითხრათ. ან რატომ ითხოვთ რომ უნდა გაძვირდეს მგზავრობის ფასი? და ზოგადად აქაც გვიწერენ ეხლა მოქალაქეები ლაივში რომ რეალურად საწავის ფასი გაძვირდაო და მაშინ გამოგეხარდა ეს პროტესტი, როცა საწავის ფასი გაიზარდაო და ამაზე რას ფიქრობ? იმიტომ ვითხოვთ რომ აი გაძვირდა, აი საწავის გაძვირდა, ზეთის გაძვირდა, ნაწილი რო წილარი იყო გახდა 40 წილარი, გახდა ზეთი რო იყო ლიტრა 5 ლარი გახდა 15 ლარი და აი ამის შესახება რომ ყველაფერი ძვირდება რა. და ამის მიზეზია ჩვენი აი თავმოყრა რომ დაფიქსირდეს ეს ყველაფერი და მერიაშიც გაითვალისწინოს ის რომ ვართ ამის შესახებ რა უნდა ღირდეს, რამდენი უნდა იყოს ეს ტარიფი? ეხლა არის 50 თეთრი, ხო? კი, ეხლა 50 თეთრი რა, მაგრამ ერთი 20 თეთრი უნდა დაემატოს, ანუ 30 თეთრი უნდა დაემატოს, ხო? და რაღაცას ნიშნავს. ან თქვენ ითხოვთ რომ უნდა იყოს დაახლოებით 70-80 თეთრი მგზავრობის საფასური, ხო? აუცილებლად 70 თეთრი მაინც უნდა იყოს, რომ მეზობელში ეგრე. კი. თბილისში ნახე თუ გინდა იყო 80 თეთრი გახდა ლარი, რა ნახევა. ლარი რა გახდა ეს? აჭარა რა გახდა? ბათუმი რა გახდა? ქუთაისში გაძვირდა. ქუთაისში გაძვირდა. როგორ საკმაოდ დიდია ხო მანძილები თბილისის შემთხვევაში, დიდია მანძილი ქალაქში. დიდია, მაგრამ იქ ხალხმრავლობაც მეტია და არის ან თქვენ გაკლიათ რეალურად მგზავრები, ანუ უჩივით იმას რომ მგზავრების ნაკლებობაა? მგზავრების ნაკლებობა არ არის. ნაკლებობა არის ეს, რომ ჩვენში არის ზარალი იმ შესახებ, რომ არ მიწვდა იმის, აი საღამოს რომ მიხვიდე საქმე და აი სალიარკალვი ჩაასხა, სალიარკის თანხაც აღარ რჩება. ხო, ამიგე აი ეს შესახებ და მომენტში რომ ჩაგივარდეს ერთი დღე და გაგიბუჩდა მანქანა, მეორე დღესა მესამე დღეს ვერ აღდიხარ, იმიტომ რომ ნაცეს ვეღარ კიდულა. ხო. სალიარკას ვეღარ ასხა. მიდიხარ ამ კალონკებთან ისია, ვალი, ისია და გადადის მე ერთი თვე. იმასაც ხო ჩაბარება უნდა, იმასაც ხო მიცემა უნდა რა. ვერ ვაძლევ, ამასაც ვერ ვაძლევ. ხო რა გითხრა? თქვენი სახელდება გვარი? ქუჩა მახაჭაძე. ქუჩა მახაჭაძე, მადლობა. თქვენც რო გითხრათ რამდენად დაგაზარალეთ თქვენ ახლა პანდემიამ, როგორც მიკროავტობუსის ბრძოლა. რამდენი ხანი არ მუშაობდით და როგორ გაქონდა თავი ამ პერიოდში? ჩვენ უბრალოდ ერთი რამეა. ყველაფერი ძვირდება. ყველაფერმა გაძვირდა. აქ ისია საქმე აღწობილი რომ სპიჩკის ფასი ვეღარ დავდივართ უკვე. მაგის აღარ გამოდის ჩვენ. ვეღარ ნაწილს ვხედავ, ვეღარ სასწავლო ნორმალურად. თუ ყველაფერს ევახტება და 12 ლარიანი ზეთი თუ 37 ლარი გახდა საქმე რა უნდა მიიტანოს საღამოს კაცმა ამ 50. რამდენი გრჩებათ რეალურად თუ საიდუმლო არ არის, რო გითხრათ, აი დაახლოებით რამდენი გამოდის? დასვიდანია, მეტი აფერი არ ხება. ანუ საერთოდ არაფერი არ გრჩება. აფერი არა მეტი რა. მაშინ როგორ რატომ მუშაობთ? არანაირი რიგი არ აქვს. რამე რო საქმე მიიტანო და ცოტა გაცილებული შეფიდე ოჯახის კაცი. რომელი საქმე მიტანაზე ლაპარაკობ? ხო და არა და მანქანა გავაჩერე სასამართლოს და უთხარი რომ წეიქმანეთ მანქანა გამიგიდეთ. რატომ მეკითხება მოსამართლე? 9000 ლარი ვალინომმა. ჯერ მანქანა გამიმბაჟეთ, მე ვიყიდე. მამა ჩემი არ მყავდა, კაცო, რაც ხა მომყარე ფული ჩამევიყვანა და გამბაჟებაში 3700 ლარი ამართა. ხო. 3700.
ანუ სასამართლოში რა ხდებოდა? სასამართლოში ბანკი მაქვს ვერ გადავიხადე კაცო. ამ მუშაობი, ამ გზები. ეხლა თვალერებას ვთხოვე. რამდენი გქონდათ გადასახდელი თვეში ბანკში ამ მანქანის 500 ლარი. 500 ლარი საიდან მომიგდა? 50 თეთრად ხალხი ცინის მანქანაში. ლარში ექსკურსიას გვაკეთებ. პატრონი ჩვენ არ. ჩვენ უციგნურები ხომ არ ვაჭრობთ? რულს თუ ვატრიალებთ ვესმის ხომ რაღაცა ამ ცხოვრების. ქართველები ვართ ბოლო-ბოლო, სუმარი გინდა, შვილებზე აგერ ლაპარაკობდა, ოჯახზე გვინდა. ბანკი გადასახადე. ტექნიკური დათვალიერება მანქანას. ტექნიკური დათვალიერებას რომ მიკეთებ შეოჯახაშენებულო მაშინებ, ატარა ვარ და მჩაგრავ გზა ვარ გა. გზაზე რო გევიარე მე ტექნიკური დათვალიერები. ეხლა პანდემიის დროს თქვენ არ მუშაობდით თუ რაღაც კერძო შეკვეთებზე მუშაობდით? ანუ კერძო შეკვეთები რაღაც როგორც კერძო შეკვეთები თუ ქონოდა და ჩვენ აქ მართლა ტყუილზე ხო არ ვდგავარ. აქ შენ ხო არ გონივა პატარა ბიჭი ვიყო. 63 წლის კაცი ვარ. მე ტყუილს ხო არ გელაპარაკებ. რომელი კერძო შეკვეთები ამ ხალხს რო ქონოდა ჩვენი ხელმძღვანელობა უნდა იყოს და არა ჩვენ. რამდენი თვე თქვენ ახლა იყავით უმუშევარი? რამდენი თვე საფრთხე ყველა გაჩერებული იყო ისე. პანდემია 2 თვე ზუსტად. ანუ ზაფხულის ყველა პანდემია გაჩერებული ვარ. როგორც აი ხალხი ცოდვა ხო? აცშავრად შეიძლება 25 კილომეტრი არო იქით აქი. 28 კილომეტრი სალიარკაა. დაწვება ადგება ყოველდღე ძვირი 2 და 40-ები და ხო? ელემენტარული მათემატიკა, მაგაში 2 ჯერ 2 4 და არა 5. გამოდის რა ესე იგი ჩვენ თუ პატრონები ვართ, გასულში და მოგხარ, შენ არა. ჩვენ ხვალ მანქანებით გამოვალ და კატ დავკეტავთ ამ ბატონს. იმდენი მანქანაა. ხო მარცავს ბათუმის მერიაში განყოფილება, მე არ მაქვს სახელწოდება რა განყოფილებაა, მაგრამ აი ვიც სამარშრუტო მიკროავტობუსების მიმართულებით მუშაობს. რა პასუხი მიიღეთ მათგან, ვიდრე გაიფიცებოდა? და ქონდა თუ არა კომუნიკაცია მანქანაში კონტროლიორები. დავყავდა. როგორ ადიოდა ხალხი, როგორ ჩამოდიოდა და რამდენი გამოგდიოდა ვის ბოლო. ვისთან ქონდა თქვენ კომუნიკაცია? შემოტანილია განცხადებელი. ხოდა დაგვიჟინეს კონტროლიორები და გემა ჩაგვიჟინეს. მთელი დღის განმავლობაში დამკვებოდა კონტროლიორი რომ რამდენი ამოვიდა და რამდენი ჩავიდა და ეს როდის თებერვალში თუ როდის იყო ეს ამბავი? ჯერ 1-2 წელი გადის ახლა წელს დაანებე იქეთა წლიდანაა ლაპარაკი მაგის ხო? მე რას მივაქციე? მე დაიწყეს აგერ დაწვენ ადგენ თურმე და ერთ დღეზე მათი დასკვნა როგორი იყო? რა გამოარკვიეს ამ კონტროლის შედეგად? ჩვენ მითხრა დასკვნა ჩვენ უნდა მოგვაწოდოთ ჩვენმა ხელმძღვანელობა. არაფერი არ მოუწოდებია. ჩვენ იქნება რა? იქნება დღეს არა და ხვალ იქნება დღეს არა ხვალ და ჩვენ ასაკი გვემატება მანქანები ინგრევა ამ გზაზე და მე არაფერი ხო? ზოგი ახალგაზრდა პატარაა კაცო, იმ ახალგაზრდას შეიძლება სულ არა ვერ ხდება. არ აკვირდება ხო? ჯერ არ აკვირდება. მაგას გონია რომ ჩვენ არ ვიცით არაფერი, არ შეიძლება მასე ხო? თუ არა ხალხი ვინაა თავრობა მაშინ? თავრობა რას წარმოადგენს თუ არ გავს ხალხი? ანუ თქვენ აპირებთ რომ არ დაუბრუნდეთ სამუშაო ადგილებს, ვიდრე არ გაიზრდება ეს გზავრობის ტარიფი, თუ როგორია? შეიძლება რომ არ დაუბრუნდეთ. ან რა შემთხვევაში დაუბრუნდებით? როგორც რაც გმინდა ჩვენ რომ გაძვირდეს ტარიფი დღევანდელი საწვავის ფასისთან მიხედვით. ჩვენ არ გვინდა არ ვითხოვთ ურა რომ რაც 2 ლარი სიტყვაზე. ჩვენ გვინდა რომ სტაბილური ის თუ აძვირებს ყოველ დღე. შემოტანილ სალიარკას აძვირებს ყოველ დღე. მიხვალ ყოველ დღე სხვადასხვა ფასიც. ესე იგი ჩვენთვის არ შეიძლება ერთ ჯერ დაემატოს. ჩვენ იმ საწვავით ხომ მუშაობ. ჩვენ ხომ ნაწილებს არ ვთხოვთ. სად არის ნაწილებს ხო არ ვთხოვთ მანქანის. ჩვენ ვთხოვთ იმას რომ მოგვეცი რეალურად ვიმუშაოთ. კუპიობა უნდა გადაიხადო, ბანკი უნდა გადაიხადო. აი ბანკის ვალებს როგორ იხდიდით ეხა ამ პერიოდში, როცა არ მუშაობდით? როგორ იხდით და მოვთხოვე 1 წელია მაგადადებული მაისამდე. მაისამდე. თვეში ვიხდი 1580 ლარი. გადავდე აი მაისამდე მაგადადებული. მარტო მე კი არა ვარ, ყველა ეგეთები არიან. ეხლა მაისი რომ მოვა, ხო? მოვა ჩემთან ბანკიდან მეთქვის. მიდი დაიწე გადახარ. რითი გადავიხადო კაცო? რითი გადავიხადო, რომელი გადაიხდის ამას? წარმოვიდგინე 1500 ეს პროცენტები დადებული ახლა. გახდა ჩემი 100.000. ანუ რამდენი დაგემატათ ეხლა თქვენ სეცნიერებს რომ მაისში ყველა გეტყვით. 1000 ლარი დამიმატეს და ხვალე მაქვს სასამართლო. სასამართლო რატო? რატო და დამიმატეს არ დავეთანხმებე და ანუ თქვენ ასაჩივრებთ? რა თქმა უნდა გავასაჩივრე და სასამართლო მაქვს ხვალე.
და რამდენი დაგიმატეს? რამდენი იყო? 25000 ლარი მქონდა სესხი ჩამოყვანილი 50-დან და დამიმატეს ისე 50-ი ამიყვანა. 85000 სულ პირველ პანდემიაზე ვლაპარაკო მამა. ანუ ეხლა იხდით თქვენ ბანკში თანხას შეჩერებული. ვერც გადავიხდით. ყველა გამორიცხულია. просто ელემენტარულად ჩვენაც ხვდებით რომ ადამიანებსაც უჭირს და ჩვენაც გვიჭირს, ჩვენაც ადამიანები ვართ, ჩვენაც ოჯახები გვაქვს. იგენისაც გვეცმის რომ მუშაობენ ოჯახში მიტანა უნდათ, ჩვენაც იმიტომ გამოვდივართ დილას რომ ჩვენი შვილებია, ჩვენი ნათესავებია, სახში რომ მოვლიან, სტუმარია, მისლა, წასლა ყველაფერს. ანუ ვანალიზებ ჩვენი შრომით დილას რომ გამოვდივართ, რასაც ვაკეთებთ, იმით და მიხედვით ჩვენს ოჯახებში ვანაწილებთ რომ გქონდეს საშუალება რომ ყველას პარტიულობთ, მაგრამ გამორიცხულია უკვე 3 თვეა ვმუშაობ, მანქანა დამეშალა. მით უმეტეს ამ საფარზე არიულება ძალიან ცუდია, რომ შემოუხვევთ აგერ ელბაკურიდან გრიბოედოვზე და გორგასალზე რომ შემოუხვევთ 40 წუთი გჭირდება რომ ბარათაშვილზე გავიდეთ. ზოგჯერ ისეთი დროცა რომ ბარათაშვილიდან გასულას ჭირდება 1-20 წუთი. ეს ხომ ვაფშე კრუგს ვეღარ ვასწრებთ, ანუ ჩვენ 5-4 კრუგს რო ვასწრებდით, 3-ზე ჩამოვედით. ვაფშე აღარ ესწრება საწვავი, 2:30-ში ვაცხამდით, დღეს რომ გამევიარე 2:48-ში კალკულაცია ხომ შეგიძლია გავიგეთო რამდენი იყო დაახლოებით თქვენი შემოსავალი თვეში, რამდენი გრჩებოდა და ეხლა რამდენი? ახლა თვიურად მასე ვერ 20, 15, 30 ლარი კეთდება, მაგრამ 20 ლარით შემოძმაო, 20 ლარით შენ რომ იყო, 20 ლარით ოჯახიც უნდა არჩინო. გადასახდელიც უნდა გადავიხადოთ თვეში და ბანკიც უნდა გადავიხადოთ და მანქანაც უნდა გადავიხადოთ. ჩვენ წამს რომ მოწესრიგებული მანქანით უნდა გავიაროთ და გთხოვენ რომ მოაწესრიგეთ მანქანა. ჩვენ თუ ჩვენი შრომით ვერ ვიშოვეთ შემოსასვლელი, ანუ ჩვენ თუ ფული ვერ დავიგავეთ, მანქანა რითი გავაკეთოთ? ერთ სეტყვი მას ესხემე, ორი სეტყვი მას ესხემე, სამე მოგროვდა ვალები და ამ ვალებს დაბრუნება აღარა. აი ამ პანდემიის პირობებში როცა არ მუშაობდით, არაფერს მაო სახში ვიჯექით და რაც საშუალება გქონდა, ვისაც რა გქონდა, ჭამდით, გვაძლევდნენ თუ რაღაცა იყო, რაც გქონდა საშუალება, თუ ჭამდით დღეში ერთხელ ან ორჯერ, ჭამდით ერთხელს, მაგრამ რაც თავი გაგვეტანა და არაა საშუალება, ჩვენ პროსტო ვითხოვთ რომ რაც შეიძლება თავრობამ კომპენსაცია მიიღეთ რაიმე ფორმით, კომპენსაცია მიიღეთ ახალ მუშაობით და შეგეძლოთ 300 ლარიანი დახმარება, მაგრამ ერთხელ თითქმის მე ახლა რო არ შევწე წელიწად ნახევარია გაჩერებული ვარ, წელიწად ნახევარია გაჩერებული ვარ. წელიწად ნახევარი ვარ და 1-300 ლარით რა მოხდა 1-300 ლარმა წელიწად ნახევარში რა უნდა გავაკეთოთ 300 ლარი. ორჯერ ბაზარზე შეხვდა. ან თქვენ შემთხვევაში ბანკი გადაავადეთ, გადაგივადეს ბანკის ვალუტა 100% მომატებული მაქვს. გადაგივადეთ, მაგრამ ყველას დაგივადეთ. რამდენი თვით გადაგივადეს თქვენ სესხი? ახლა დაწყებულია, მაგრამ აზრი არ აქვს, ვერ გედევიხდი ასეთ მუშაობით, ბანკს ვერ გედევიხდი. გამორიცხულია, იმიტომ რომ არ გროვდება, არა მუშაობა, ხალხი ნაკლებია, პანდემიის ფეხზე დგომა არა, კი, მესმის პანდემია და ფეხზე დგომა არა, მაგრამ ისეთი ტარიფი უნდა იყოს, რომ ყველაფერზე ვიციოთ წინ სალობა ბატონ თამესხორი სად არის? აი გრე მეცდები გავიგორ არის თუ არა ბატონ თამესხორი გაირკვა რამე მერიისგან არის თუ არა მოხერხდება თუ არა შეხვედრა ეს არის გაფრთხილება დღეს ჩვენ დღეს არ დაგვიგმავს რაიმე მასშტაბური ღონისძიება უბრალოდ დღეს მოვედით ჩვენ თავრობის სახლი თავრობის თავმჯდომარე ჩავაყენეთ საქმის კურსში ახლა მერიაც ჩავაყენეთ საქმის კურსში ახლა 5 წუთში 10 წუთში ჩვენ შემდეგ გეგმას გამოვაცხადებთ და გავაგრძელებთ პროტესტი გრძელდება მანამ სანამ არ შესრულდება და დიალოგი არ მოხდება. ანუ ისინი გაფიცვა გრძელდება ვიდრე არ მიიღებენ ისინი გრძელდება ეს არის გამაფრთხილებები. ხვალ ეს უფრო დიდ მასშტაბს მიიღებს. ზე კიდევ უფრო დიდ მასშტაბს მიიღებს. მანამ სანამ ხელისუფლება არ შემოbrunდება ამ ხალხისკენ მე მესმის კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა მგზავრებისთვის ამ ხალხს არ უნდა რაიმეს გაძვირება უბრალოდ იყო ხელისუფლების დაპირება ტარიფებთან დაკავშირებით ხელისუფლებამ ჩაუჯინა ამ ხალხს თავისი მაკონტროლებელი და დაადგინეს რომ ძღოლებს არაფერი არ რჩება და ეხლა უკვე ძღოლები როცა ამ პანდემიის გამო ვალებია და რაღაცა ხელისუფლებამ უკვე ამ ხალხზე და ამ კატეგორიის ადამიანებზე იფიქროს ჩვენ ერთად აქ შევიგრიბეთ იმისათვის რომ გამოსავალი ვიპოვოთ ისეთი რომ არც ერთი ხარი არ დარჩეს უკვე ან მერიისგან არაფერი არ არის ცნობილი აპირებს თუ არა შეხვედრას რომელიმე წარმომადგენელი ჩვენ ჩავაყენეთ საფრთხეების უსაფრთხოების სამსახური
მოვედით აქ რომ აი ჩვენ მოვედით, მაგრამ ეთყობა არ ვიცი, ჩვენ გითხრეს რომ მერი ადგილზე არ არისო და ეხლა ჩვენ შეჭრას არ ვაპირებთ ახანე და რაღაცა რადიკალური ზომების გატარებას, მაგრამ გავაფრთხილებთ, 5 წუთში გავაფრთხილებთ რა იქნება ჩვენი მომავალი გეგმა. ასევე საინტერესო რა ხდება იმ კონკრეტულ ჯგუფებზე, რომელიც იკრიბებოდნენ აჭარის მთავრობის სახლის წინ, როგორც შემდეგ გავიგეთ, კონკრეტულ ჯგუფებს შეხვდებოდა აჭარის მთავრობის თავმჯდომარე. შეხვდა ამ ჯგუფებს მთავრობის თავმჯდომარე. ნაგავსაყრელის მოსახლეობას შეხვდა, თვითდასაქმებულებს შეხვდა და ოცნების ქალაქის მოსახლეობას შეხვდა ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში. ნაგავსაყრელზე მცხოვრებლებს დაპირდნენ რაღაცა ერთჯერადი ფინანსურ დახმარებას, საკვებით უზრუნველყოფას, იქ 20 ოჯახია იცით, რაზეც უარი თქვეს, იმიტომ რომ მათ საკვები და ერთჯერადი დახმარება არაფერს შველის, მათ ფართებით დაკმაყოფილება უნდა. თვითდასაქმებულებს შეპირდნენ რომ თურქეთის საზღვარი ჩვენზე არ არის დამოკიდებული და ამჯერად ვერაფერს დაგეხმარებით. ოცნების ქალაქთან დაკავშირებით კი კრიტერიუმებს ხალხს ეკითხებიან რა თქვენი აზრი როგორია. არც იქ არა იმე კონკრეტული და ხუთშაბათს კიდეა შეხვედრა დაგეგმილი. 582 ბინა უკვე უნდა გადაეცეს მოსახლეობას, ოცნების ქალაქში მცხოვრებს, მაგრამ მთავრობას არ აქვს გადაწყვეტილი ვის უნდა მისცეს და ამას ეკითხება ხალხს. რაც კრიტერიუმები ისევ არ არის განსაზღვრული. როგორ? კრიტერიუმები ისევ არ არის განსაზღვრული. არაფერი კრიტერიუმები არ არის განსაზღვრული. მე ვფიქრობ რომ მთავრობამ იმის გამო რომ 25 თებერვალს ვადაიწურებოდა 10 დღიანი საპროტესტო აქციის, ჩათვალა რომ შეხვედროდა ხალხს და ამით მოახდინა შეხვედრისთვის. ჩემთვის ის შეხვედრა ახალი არაფერი არა. თუ ხალხისთვის უნდათ ეკითხა რა კრიტერიუმები, 2 წლის წინ რატო არ მივიდნენ და არ კითხა. ანუ ამ ჯგუფების პოზიცია როგორია ახლა? ისევ დაელოდებიან ამ მოლაპარაკებას თუ აპირებენ ისე საპროტესტო აქციას? საპროტესტო რეჟიმში კიდევ არის ეს ჯგუფები, უფრო მეტმა ჯგუფმა შემოგვეხმიანა, უბრალოდ ამინდის ესე იგი გაუმჯობესებას ელოდებიან. ანუ აპირებენ რომ ისე გამოვიდნენ საპროტესტო აქციას, მაგრამ კონკრეტული თარიღი ჯერ ცნობილი არ არის. თარიღი უცნობია იმის გამო რომ ამინდმაც უნდა, იმიტომ რომ შეიძლება კარვები გაიშალოს და ესეც გეგმაში არის და ამიტომ თუ ამინდი არ იქნება რა აზრი აქვს. ანუ ოცნების ქალაქის მაცხოვრებლები აპირებენ რომ კარვები ხესის, აი მაგალითად დღეს ავტობანის მახვილაურში დიდი აქცია, 120 ოჯახი გამოდის იმის გამო რომ როცა მშენებლობა დაიწყო ავტობანის დაიბზარა და დაახლოებით 20 ოჯახს იქ უკვე საფრთხე იქნება და არ იცხოვრება. დასკვნა არის და ავტობანი და საგზაო აბრალებს მერიას. მერია კი იძახის მერაშუაში ვალ პროტესტი ყველგან გრძელდება. პროტესტი გრძელდება. მადლობა, ეს იყო თამაზ ბაკურიძე, ორგანიზაციამ ადამიანის უფლებებისათვის ის ამ კაპიცულებს და ასევე სხვა საპროტესტო ჯგუფებს ეხმარება აქციის ორგანიზებაში. ჩვენ ახლა ვყოფებით ბათუმის მერიის ადმინისტრაციული შენობის წინ, სადაც დღეს შეიკრიბნენ სამარშრუტო მიკროავტობუსების მცხოვრებლები. ისინი დღეს გაიფიცნენ, საუბარია 4 სამარშრუტო ხაზზე, ისინი მათ დღეს დატოვეს სამუშაო ადგილი და მოვიდნენ ბათუმის მერიასთან. ისინი ითხოვენ მგზავრობის ტარიფის გაზრდას დაახლოებით 70-80 თეთრამდე და ამბობენ რომ არ დაუბრუნებიან სამუშაო ადგილს ვიდრე ეს კონკრეტული მოთხოვნა არ შესრულდება. თამაზ ბაკურიძე როგორც აქციის ორგანიზატორი ახლა კიდევ ერთხელ მიმართავს აქციის მონაწილეებს. შეგვიძლია ჩვენ ახლა მას ისევ მოусმინოთ. მე წერა მხრიდან ეხლაც მინდა დავიმეორო რომ ჩვენ აქ არ მოვედით იმისათვის რომ რაღაცა აქ იყო მოსახლეობაში ზღოლებში საუბარი რომ რაღაც ისეთ პროტესტის გაგვეწოვებინა, მაგრამ მე არა ვალ ამის მომხრე დღეს გადაკეთებას და რაღაცა ისეთ ღონისძიებებს ჩვენ დღეს არ ვიმართავთ, იმიტომ რომ დღეს ჩვენ მოვედით აქ გაფრთხილებისთვის. ჩვენ დღეს მთავრობის საფრთხეს შეგნებულად გავჩერდით იმის გამო რომ გაგვეფრთხილებინა აჭარის მთავრობა ვინ არიან ეს ხალხი, რა სიტყავს და ისთვის გამოვიდნენ დღეს აი გამაფრთხილებელ თქვათ აქციაზე. აი ახლა საუბრის დროს, როდესაც მე რამდენიმე მცხოვრს გავესაუბრე, აქ არიან ისინი, გაიგო ახალაც კიდე. მერის სამსახურები იმის მაგივრად რომ ამ ხალხს პანდემიის შემდეგ როცა მუშავდნენ და მოძრავდნენ, რომ იფიქრონ როგორ დაეხმარონ, თურმე იმასავე რა ქვია, ქორებივით დასევიან. აჩერებენ, შედიან რაღაცა პრობლემებს უქმნიან, ხელოვნურ პრობლემებს მევდლი და ესე იგი ამ ხალხს ისედაც გაჭირვებულს და ისედაც რაღაცა 1000 პრობლემის მქონე მძღოლებს კიდე დამატებით პრობლემებს უქმნის და ამ პრობლემებს უქმნის მერის შესაბამისი სამსახურები თურმე მე არ ვიცოდი ეს და ესე იგი ეს როცა საქმე ეხება ჯარიმებს
და ადამიანებზე ფულის ესე იგი გაბორთმევას, დაწერას თუ რა ქვია, დაწერა ქვია, რა ქვია, როცა იცის ამხელა პრობლემებია და პატარა ელემენტარულ რაღაცაზე ჯარიმები რო აქვენ, ფუძლები გამდადებული და მე უკრებს წერენ და ასე შემდეგ. მე მიმაჩნია რომ ესე იგი მერის შესაბამისი სამსახურების თავარია მოვალეობა და ამოცანა ის კი არა რომ ეს ხალხი დააჯარიმოს. ან ეს ხალხი ისევ როგორ გააწვალონ და მათი ფინანსური მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმონ. პირიქით, მერის შესაბამისი სამსახურების თავარი ამოცანა უნდა იყოს, რომ ამ პირობებში, ეპიდემიის პირობებში, უბრალოდ პანდემიის პირობებში, როგორმე ამ ხალხმა სული ამოითქვას და როგორმე ისეთი რეგულაციები მივიღოთ, რომ ამ ხალხს ხელი შეუწყოთ არსებობისთვის, ხო? ეს ადამიანები ხო არ ითხოვენ იმას რა ქვია, საბანკო ვალების გასტობრებას, დინებს, პარტებს, ითხოვენ ელემენტარულს. მერის შესაბამისი სამსახურიდან იყოს მეტი ყურადღება, მეტი მხარდაჭერა და მეტი თანადგომა. და აქ თურმე საქმე გვაქვს ტერორთან, ფინანსურ ტერორთან, თითქოს ისე რომ აყდეს ამ ადამიანებს ეს ტერორი ფინანსური, ისედაც ფინანსურ ტერორში ვცხოვრობთ ჩვენ ყველა, მარტო მძღოლები კი არა, სულ ყველა იგივე პოლიციის, ხელისუფლების სხვა თანაშრომლები თითქმის ყველა მესამე და მეხუთე საბანკო დავალიანება ან ლომბარდში დავალიანება გააჩნია. მოკლედ დღეს ჩვენ აქ მოვედით იმისათვის რომ კიდევ ერთხელ მხოლოდ გავაფრთხილოთ მერის შესაბამისი სამსახურები რომ ეს პრობლემა რომელიც წარმოიშვა 2 წლის წინ რომლის შესახებაც იყო საუბარი ყოფილ მერთან ბატონ ლაშა კომახიძესთან რომელმაც დაპირდა პრობლემის მოგვარება და მეორე თუ მესამე დღეს წავიდა ხო? გადადგა სამსახური დატოვა და ეს ხალხი დარჩა ასე ვთქვათ ჰაერში პრობლემა მოუგვარებენ. მერე შემდეგ წამოვიდა პანდემია, 1000 კრიზისი, 1000 პრობლემები. მოვიდა ახალი მეერი, ხელმძღვანელობა. ამ ხალხს ესე იგი ჩაუჯირეს კონტროლზე კიდე კონტროლი. რომ ეგება ეს ხალხი უფრო მეტ ფულს აკეთებენ, მეტი შემოსავალი აქვს და ჩვენ გვატყუებენ და ესე იგი ბიუჯეტში ნაკლები შემოდის. აღმოჩნდა ამ კონტროლის შედეგად, რომ თურმე ზარალში რჩებიან მძღოლები. აქ იგულისხმება კილომეტრაჟი, აქ იგულისხმება საწვავი, აქ იგულისხმება მგზავრთა რაოდენობა, აქ იგულისხმება ესე იგი ცვეთობა, სადაც არის ნაწილების და ყველაფერი ეს. მაგრამ გადაწყვეტილება დღემდე არავინ არ მიიღო. მე მესმის, კიდევ ერთხელ ვამბობ და მეც წაღან თქვი ინტერვიუში და გამოსვლაში, რომ შესაძლებელია ხელისუფლება უფრთხილდება სოციალურ აფეთქებას. იმიტომ რომ მართლაც ბევრია ხალხო ადამიანი, რომელისთვისაც 70 თეთრი, 80 თეთრი, მაგალითად ბევრი იყოს, როგორც გადასახადი. მაგრამ თუ მერია უფრთხილდება აი საზოგადოების და ხალხის ამ ნაწილს, მაშინ ვინ იღებს პასუხისმგებლობას? მეორე ნაწილზე, ანუ მძღოლებს. ამათაც ხო ოჯახები აქვთ, ამათაც ხო ბანკი აქვთ და ამათაც ხომ ესე იგი თავისი ასე ვთქვათ გასაჭირი აქვს, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება რაღაც ის შუალედი, ოქროს შუალედს ეძახიან, უნდა გამონახოს და რაიმ გადაწყვეტილება მიიღოს. ისეთი, რომ არც ერთი მხარე არ დადარავდეს. ამიტომ კიდევ ერთხელ ვთხოვთ, ბალაკ ბათუმის მერიას, შესაბამის სამსახურებს. ხვალ 11 საათზე ჩვენ ვითხოვთ, რომ ქალაქ ბათუმის მერი და შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლები ადგილზე დახვდნენ. რომ ხვალეც აი ჩვენ ვკითხეთ, თუ არის მერი ადგილზე, არ არისო. ნუ ეხლა ჩვენ გუშინ არ ვიცოდით აქციის შესახებ, რომ გწოდნოდა გავაფრთხილდებით, ეხლა პასუხს ვერ მოთხოვთ, არც ეხლა მთელი დღე აქ დგომა. ბროდის მოვა, მანილა მოვა საერთოდ არ ვიცით, მით უმეტეს პოლიციამ ამის შესახებ არაფერი არ იცის. ამიტომ ჩვენ მივიღეთ ყველა მერტობლივი გადაწყვეტილება, რომ ხვალ 11 საათზე ყველა უფლები ჩვენ მოვალთ კიდევ ერთხელ მერთან ამ საკითხთან დაკავშირებით და იმედია რომ მერი ადგილზე დახვდება და რაღაცა კონსენსუსს მივაღწევთ. თუ არა და პროტესტი გაგრძელდება, გაფიცვა გრძელდება, აი ეს ხაზები რომელიც იყო დღეს წარმომადგენელი ამ წუთას არ მუშაობენ, დილიდან არ მუშაობენ და არც ხვალე მუშაობენ, სანამ რაიმე კონკრეტულ შედეგს არ მივაღწევთ.
თქვენ მოისმინეთ საპროტესტო აქციის მონაწილეების მიმართვა, ისინი დღეს უკვე დაშლას აპირებენ, თუმცა გაფიცვა გრძელდება, ასევე საპროტესტო აქციას ისინი განაგრძობენ ხვალ 11 საათზე, როგორც ჩვენ ახლა აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორისგან თამაზ ბაკურიძისგან მოვისმინეთ, ხვალ ისინი 11 საათზე ეცდებიან რომ შეხვდნენ ბათუმის მერის მევალების შემსრულებელს არშილ ჩიკოვანს, ან მერის წარმომადგენელ პირს და მხოლოდ კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში იქნება შესაძლებელი ამ ადამიანების გაფიცვის დასრულება და მათი სამუშაო ადგილზე დაბრუნება. მე შეგახსენებთ, ვინც ახლა შემოუერთდა ჩვენს ლაივს, რომ ბათუმში დღეს სამარშრუტო მიკროავტობუსების მძღოლების ნაწილი გაიფიცა. ისინი ითხოვენ მგზავრობის ტარიფის გაზრდას, დღეს მოქმედი ტარიფი არის 50 თეთრი და ისინი ითხოვენ, რომ მგზავრობის ტარიფი უნდა გაიზარდოს დაახლოებით 70-80 თეთრამდე, რადგანაც მიაჩნიათ, რომ რეალურად ამ 50 თეთრის, როცა 50 თეთრია მგზავრობის საფასური, ამ გაძვირებული ფასების პირობებში მათ არაფერი რჩებათ და ასე მუშაობა საერთოდ არ უგებთ. დღეს ათეულობით მძღოლი გაიფიცა, ისინი შეიკრიბნენ ბათუმის მერის შენობის წინ და აცხადებენ, რომ არ დაუბრუნდებიან სამუშაო ადგილებს, თუკი მათი მოთხოვნა არ შესრულდება. ისინი ამბობენ, რომ მათ რამდენჯერმე მიიღეს დაპირება იმის შესახებ, რომ გადაიხედებოდა მგზავრობის ტარიფი და გაიზრდებოდა მგზავრობის საფასური. ისინი ამბობენ, რომ მსგავსი დაპირება მიიღეს ჯერ კიდევ მაშინ, როცა ლაშა კომახიძე იყო ბათუმის მერი და შემდეგ ბოლო პერიოდში, როცა არშილ ჩიკოვანია უკვე მერის მოვალების შემსრულებელი. მძღოლები ასევე ამბობენ, რომ რეალურად ბათუმის მერის წარმომადგენლებმა შეამოწმეს რეალურად ის ხარჯები, რის გაწევაც უხდებათ მძღოლებს ამ კონკრეტული სამარშრუტო ხაზზე მუშაობის პირობებში. მათთვის უცნობია კონკრეტული დასკვნა თუ რა გამოარკვია ბათუმის მერიამ, მაგრამ ამბობენ, რომ მათი მოთხოვნები დარჩა გაუთვალისწინებელი და მიაჩნიათ, რომ არ უნდა დაუბრუნდეს სამუშაო ადგილებს, თუკი მათი მოთხოვნა ბათუმის მერიამ არ გაითვალისწინა. ნახოთ, როგორ განვითარდება პროცესები. მძღოლები ხვალ დილის 11 საათი ისევ შეიკრიბებიან ბათუმის მერიასთან და ეცდებიან, რომ კონკრეტული პასუხი მიიღონ ბათუმის მერიისგან. ისინი ითხოვენ მგზავრობის ტარიფის გაზრდას დაახლოებით 70-80 თეთრამდე. დარჩი ჩვენს არხზე, რომ მიიღოთ განახლებული და სანდო ინფორმაცია, ბათუმელები G-დან ერთ გაზეთი G ეწვიეთ ამ გვერდებს, რომ მიიღოთ სანდო ინფორმაცია. ეს ბათუმელების ლაივი იყო, მე ჟურნალისტი ჯაბანანიძე ვარ. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.